სამწუხაროდ, თანამედროვე ეკლესია ძალიან სეკულარულია. ის ძალიან ჰგავს საზოგადოებრივ ორგანიზაციას. ბევრი ადამიანი კითხულობს სხვადასხვა სახის მასალას, ვებსაიტებსა თუ გაზეთებში. ამიტომ ბევრი მათგანი შიშმა შებოჭა. და ჩვენ ვმოქმედებთ მხოლოდ იმ ინფორმაციიდან გამომდინარე, რომლებსაც ეკრანებიდან ვიღებთ. Мне влоцлоб ამის შესახებ. Да всаჭიროებ ღმერთის დახმარებას, რომ გადმოგცეთ ღვთისმიერი შეხედულება იმ მოვლენებზე, რომლებიც წინ უსწრებს ქრისტეს მეორედ მოსვლას. Небесмир შემთხვევაში ქრისტეს მოსვლა გარდაუვალია. გვიან იქნება ეს თუ ადრე. ჩვენ ყველანი ერთი მიმართულებით მივდივართ. ჩართულნი ვართ მსოფლიო გლობალურ მოვლენებში. და ბიბლია ნათლაცაუბრობს იმის შესახებ, თუ როგორ განვითარდება მოვლენები. იესო ქრისტეს მოსვლის წინ. ცდილობ ფრთხილად ვიყო. არ მსურს ამ საკითხებით სპეკულირება, რადგან ეს ძალიან დელიკატური და ფაქიზი თემაა. მაგრამ მაინც ბიბლიაში არსებობს კონკრეტული ტექსტები, სადაც განხილულია, თუ როგორ განვითარდება მოვლენები დედამიწაზე, ქრისტეს მოსვლის წინ. მე არ მსურს ვიცხოვრო ილუზიებში, იმ ადამიანთა მსგავსად, რომლებიც ლოცულობენ, რომ მოგვარდეს ეს უსიამოვნო სიტუაცია, რათა ცხოვრება დაუბრუნდეს ჩვეულ რეჟიმს. Рада ჩვენ ისევე ხარობდეთ და სიმდიდრეში ვცხოვრობდეთ, რათა არ განვიცდიდეთ დისკომფორტის, რაღაცის შიშის და ეჭვის მტანჯველ გრძნობას. ეს არასასიამოვნოა. Да ჩვენ, რა თქმა უნდა, ველით, რომ ღმერთი ყველას გამოგვიყვანს ამ სიტუაციიდან. Მაგრამ ეს ასე იქნება თუ არა? ახლა ამაზე არ ვსაუბრობთ. საუბარი ეხება ქრისტეს მეორედ მოსვლასთან დაკავშირებულ მოვლენებს, რომლებსაც თან ახლდება ბუნებრივი კატაკლიზმები, დარღვევები ბუნებაში, კოსმოსში. მოხდება მრავალი არასასიამოვნო რამ. როცა ვამბობთ არასასიამოვნო რამეს, ხედველობაში გვაქვს მაგალითად ქალი, რომელიც ორსულადაა. და მისი დრო დადგება. სხვათა შორის ეს მაგალითი მოყვანილია სახარებაშიც. ახლოვდება მოვლენები, რომლებიც იწვევს შიშს. დიახ, რეალურ ადამიანურ შიშს. ტკივილს და სიხარულის მოლოდინს. რადგან ქრისტემ ასე თქვა, როცა ქალი მშობიარობს, ის ითმენს მწუხარებას. მაგრამ როცა ახალშობილი იბადება, მას უკვე ავიწყდება ეს მწუხარება. რადგან ადამიანი მოევლინა სამყაროს, ეკლესია აუცილებლად გაივლის ამ მშობიარობის ტკივილებს. და ეს მტკივნეული იქნება. სწორედ ესაა ილუზია. თუ გვგონია, რომ ჩვენ მარტივად გავევლით ამას, და როგორც აქამდე ვცხოვრობდით, დაახლოებით ასე შევხვდებით ქრისტესაც. მაგრამ ეს ასე არაა. ეს ილუზია. მოდით გავფანტოთ ეს ილუზია. რათა არ დავრჩეთ დამსხვრეული ოცნებებით. მინდა შეხედოთ ცნობილი შვეიცარიელი მხატვრის სურათს. მისი გვარია ჰოდლერი. ნახატი 100 წელზე მეტი ხნისაა. აი ეს სურათი. რას დაარქმევდით მას? თუ შეიძლება ახლოდან ვაჩვენოთ ნახატი. მას ეწოდება ილუზიისგან თავისუფალი ადამიანი. ფიქრობ, ერთი დღით ადრე, ან ერთი კვირის წინ, ეს ადამიანი საერთოდ სხვაგვარად გამოიყურებოდა. მაგრამ რაღაც მოხდა. რა მოხდა ისეთი, რამაც წაართვა მას სიმსუბუქე და სიხარული? ილუზიები გაეფანტა. Мана ღიქვა სინამდვილე, სიმართლე, როგორც ჩანს, ამისთვის არ იყო მზად. ახლა კი მიმდინარეობს ცნობიერების განახლება, რადგან ის დაეყრდნო ფაქტებს, რომელთა უარყოფა უშედეგო და არაგონივრულია. Минда დაიწყო შემდეგი ტექსტით და საერთოდ იმ საკითხით, თუ როგორი უნდა იყოს ეკლესიის რეაქცია სიკვდილზე. როცა ჩვენ ვახსენებთ სიკვდილს, გვესმის, რომ არსებობს სიკვდილის რამდენიმე კატეგორია. ვიცით, რომ სიკვდილი შეიძლება იყოს სულიერი, ასევე რომ არსებობს სულიერი ცხოვრება.
როცა ადამიანი სულიერად იბადება. ადამიანი ცხოვრობს ფიზიკურად, ბიოლოგიურად. ამგვარად ადამიც კი ცხოვრობდა, თუმცა ღმერთმა მას უთხრა: სიკვდილით მოკვდები, მაგრამ ადამმა კვლავ გააგრძელა ცხოვრება. განა ღმერთმა მოიტყუა? არა, ღმერთს არ მოუტყუებია, ის დარჩა ფიზიოლოგიურად და ბიოლოგიურად ცოცხალი. მაგრამ ამ ადამიანის სულიდან იქნა ამოღებული რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი, რასაც ჩვენ ვეძახით ღვთის სიცოცხლეს. პავლე მოციქული ამბობდა: თქვენ ხართ ღვთის სიცოცხლისგან გაუცხოებულნი. თქვენივე უმეცრებისა და გულქაობის გამო არსებობს ღვთიური სიცოცხლის კონცეფცია. როდესაც ადამიანი ცხოვრობს სულიერი, ღვთიური ცხოვრებით, ადამია აგრძელებდა ცხოვრებას მას შემდეგ, რაც სულიერად მოკვდა. ამიტომ არსებობს სიკვდილის ერთი კატეგორია. ეს არის სულიერი სიკვდილი. არის სხვანაირი სიკვდილიც. ეს არის მარადიული საუკუნო სიკვდილი. როგორც არის საუკუნო სიცოცხლე, ასევე არის საუკუნო სიკვდილი. აქედან გამომდინარე, როგორი უნდა იყოს ეკლესიის რეაქცია სიკვდილზე? დღეს ყველა მხოლოდ ერთი რამით არის დაკავებული: როგორ შეაჩერონ ეს ვირუსი, როგორ შეაჩერონ სიკვდილის მსვლელობა ჩვენს პლანეტაზე. როგორც კი შევძლებთ ამის შეჩერებას, როგორც კი შევძლებთ ომების შეწყვეტას, როგორც კი შევძლებთ ტერაქტების შეწყვეტას, როგორც კი შევძლებთ გადატრიალებათა შეწყვეტას, დავმშვიდდებით. ადამიანები შეძლებენ ცხოვრებას, როგორც კი შევძლებთ რომელიმე ადამიანის გადარჩენას. ჩვენთვის ეს ძალიან სასიამოვნოა. ამას მივიჩნევთ მიღწევად, გამარჯვებად, ლოცვაზე პასუხად. ძალიან სამწუხარო იყო, როცა ტყუპი შენობა დაინგრა ნიუ-იორკში და ადამიანები დაიღუპნენ. ამას წინათ ვკითხულობდი იმ ადამიანების განცხადებებს, რომლებიც გადარჩნენ ამ ტერაქტის დროს. ერთმა ადამიანმა ვერ შეძლო ტაქსის გაჩერება და ვერ მივიდა სამსახურში, ასე რომ არ მომხდარიყო, ისიც მოკვდებოდა. მეორე ადამიანს დილით მაღვიძა რამ არ დაურეკა. მესამე ადამიანი კაფეში შეაყოვნეს და სამსახურში დააგვიანდა. ჩვენ კი ვფიქრობთ, იღბლიანები, როგორ გაუმართლათ? ისინი იმ დღეს სიკვდილს გადაურჩნენ. მაგრამ რჩება კითხვა ყველა ჩვენგანისთვის, როგორც მორწმუნე ადამიანთათვის. გადაურჩნენ სიკვდილს. რომელს? მხოლოდ ფიზიკურს. ამით უნდა ვხარობდეთ? რა თქმა უნდა, ეს ძალიან სასიამოვნოა. მაგრამ მოდი ვნახოთ, რა სიტყოდა ქრისტე ამ გადარჩენის შესახებ. ან ამ სიკვდილზე, რომელიც იგემა იმ შენობაში რამდენიმე ათასმა ადამიანმა. ამ დროს მოვიდნენ ზოგიერთები და უამბეს მას გალილეველთა შესახებ, რომელთა სისხლი პილატემ შეურია მათ მსხვერპლს. რა იყო ეს? Трагедия мохта. Ამის შესახებ ყველა საუბრობდა. არ ვიცი, რამ გამოიწვია პილატეს ასეთი რეაქცია, მაგრამ ღვთისმსახურების დროს, როცა ხალხს ღმერთთან მიჰქონდა შესაწირი, პილატემ გასცა ბრძანება და შეურია ადამიანთა სისხლი, იმ ცხოველთა სისხლს, რომლებსაც სწირავდნენ ღმერთს. ეს საშინელება იყო. ყველა შეშინებული გახლდათ. მივიდნენ იესოსთან და უამბეს ამ სიტუაციის შესახებ. ალბათ არც ერთი ადამიანი არ ელოდა, რომ იესოს ექნებოდა ასეთი რეაქცია ამ სისხლზე. როგორც წესი, ჩვენ ვამბობთ, როგორ ვწუხვარ, რომ ადამიანთა სიცოცხლე შეწყდა, როგორ ვწუხვარ, რომ მათ ასე სასტიკად მოექცნენ. ჩვეულებრივ ჩვენ თანაგრძნობას გამოუხატავთ. მოვინახულებთ ნათესავებს, ახლობლებს, ვტირით მათთან ერთად და ასე შემდეგ. მაგრამ იესომ უპასუხა მათ. მიუგო იესომ და უთხრა მათ: თქვენ გგონიათ, ვითომ ეს გალილეველები ყველა გალილეველზე უფრო ცოდვილები იყვნენ, ასე რომ ეწამნენ? არა, გეუბნებით, მაგრამ თუ არ მოინანიებთ, ყველანი მათსავით დაიღუპებით. ამის შემდეგ იყო სიჩუმე, რადგან არ იცოდნენ, როგორ აღექვათ მისი სიტყვები. ის კი აგრძელებდა: ან რა გგონიათ, ის 18 კაცი, რომელთაც შილოახის კოშკი დაეცა ზედ, დაამოწყვიტა. უფრო დამნაშავენი იყვნენ, ვიდრე ყველა ის ადამიანი, იერუსალიმში რომ ცხოვრობს. არა, გეუბნებით, მაგრამ თუ არ მოინანიებთ, ყველანი მათსავით დაიღუპებით. აი, თითქოს სუფთა ღვთიური, ჭეშმარიტი, მტკიცე, არასასიამოვნო შეხედულება სიკვდილზე. საწყენია, რომ ადამიანები დაიხოცნენ.
იესოს გული დამწუხრებულია ამის გამო. რა თქმა უნდა, რა საკვირველია, მაგრამ მას ესმის, რომ ჩვენ ვიბრძვით, რათა ჩვენმა ქვეყანამ მხოლოდ ფიზიკურად იცხოვროს. ჩვენი ეკონომიკა ყვაოდეს. და ჩნდება კითხვა, და რა? რომ ჩვენ ყველა დავიხოცებით. თუ არ მოვინანიებთ. რომ ჩვენი ერი იღუპება, რომ ყოველი ადამიანი, რომელიც საავადმყოფოში გადაურჩება ამ პანდემიას, საბოლოოდ მაინც მოკვდება. ეს მხოლოდ დროის საკითხია. დღეს არა, მაშინ ხვალ, ხვალ არა მაშინ ერთი წლის შემდეგ, ერთი წლის შემდეგ არა მაშინ ათი წლის შემდეგ. ნებისმიერ შემთხვევაში, ყველა ერთი მიმართულებით მივდივართ. მძიმე მოსასმენია? დიახ, მაგრამ ეს სიმართლეა. იცით, ცოტა ხნის წინ ვფიქრობდი იმაზე, თუ რამდენად მიიღო მონაწილეობა ეკლესიამ ფიზიკური მონობისგან ამერიკის გათავისუფლებაში. როცა აქ ომი იყო, რამდენად უნდა მიიღო მონაწილეობა ამაში ეკლესიას და მორწმუნე ხალხს. რამდენად უნდა ემოქმედათ და ეზე იმათ ეს გამარჯვება. რაც უდავოდ მართალია, არ უნდა იყოს არანაირი ჩაგვრა, რასობრივ ნიადაგზე. მაგრამ კითხვები მაინც რჩება. რატომ რჩება კითხვები? იმიტომ, რომ ეკლესიის დანიშნულება, როგორც ღმერთის წარმომადგენლისა დედამიწაზე, სხვა რამაა. მისია სხვა რაღაცაში მდგომარეობს. მონობაზე ჩვენ რამდენადმე განსხვავებული შეხედულება გვაქვს. პრინციპულად განსხვავებული შეხედულება. შეხედეთ, ქრისტე ცხოვრობდა იმ დროში, სადაც მონობა ჩვეულებრივი მოვლენა იყო. არც ერთი მინიშნება არ გვაქვს დამხობაზე, გადატრიალებასა და საკუთარი თავისუფლების მიღწევაზე. მოციქულები არც ერთხელ არ მიანიშნებდნენ ამის შესახებ. საინტერესოა, ამავე დროს იესომ მოიტანა ჭეშმარიტი თავისუფლება, ნამდვილი თავისუფლება. მოციქულები მრავალჯერ ქადაგებდნენ ცოდვის მონობისგან თავისუფლებაზე. ისინი სხვადასხვა სოციალური ფენის ადამიანებს რეალურად აძლევდნენ თავისუფლებას, ნამდვილ თავისუფლებას. შემდგომ რაღაც შეიცვალა და ეკლესია გახდა იმდენად სოციალური, რომ ის იბრძვის თავისუფლებისთვის სასამართლოებში. ითხოვს გარკვეულ სიმართლეს რაღაც დეტალებში. სერიოზულად? შეხედეთ, რა წერს მოციქული პავლე. იცით, რა არის საინტერესო? დღეს შავკანიანი ადამიანები, აფროამერიკელები, როგორც ეძახიან ისინი საკუთარ თავს. ამ ორი სიტყვის კომბინაციაა აფრიკა და ამერიკა. აფროამერიკელები, აფრიკელი ამერიკელები. აფროამერიკელ მამაკაცთა მხოლოდ 6% ცხოვრობს ამერიკაში. სულ აფროამერიკელთა დაახლოებით 13% მამაკაცების მხოლოდ 6%-ია შეერთებულ შტატებში. ამერიკის ციხეებში კი აფროამერიკელ მამაკაცთა 40%-ია. ჩანს ეს ჩვენ ნაკლებად გვაწუხებს, რომ ცოდვის მონობა ასე ძლიერად ყვევებდა ამ ადამიანებს. მთავარია, რომ ჩვენ მივახციეთ ასეთ დონეზე თავისუფლებას, როგორც წესი, სოციალურ დონეზე. შეხედეთ, როგორ ასწავლიდა პავლე ცოდვისგან თავისუფლებას. ნუ თუ არ იცით, რომ ვისაც თქვენს თავს მისცემთ მონებად, მორჩილებისათვის, მისი მონები ხართ, ვისაც დაემორჩილებით. ან ცოდვისა სასიკვდილოდ, ან მორჩილებისა სიმართლისთვის. მერე რა, რომ ადამიანი შეიძლება ცნობილი იყოს და მას პატივს ცემს მთელი მსოფლიო. მაგალითად, ფიოდორ დოსტოევსკი. თავის სიცოცხლეშივე იყო ძალიან ცნობილი მწერალი, მაგრამ თამაშზე დამოკიდებულების საშინელ მონობაში იმყოფებოდა. მან საკუთარ ცოლს მოხსნა საყურეები, რომელიც მას თავად აჩუქა, მიუხედავად იმისა, რომ ის მისგან ბავშვს ელოდებოდა. ცოლმაც მისცა ეს საყურეები. რადგან ის ძალიან იტანჯებოდა, რადგან მას არ შეეძლო კაზინოს გარეშე ცხოვრება. მას ვერ უშველა ვერც დიდებამ, ვერც პატივმა, ვერაფერმა. ის საკუთარი თავისგან მალავდა ცელოფანში მონეტებს, ხის სკამის ნახეთქებში, რადგან როცა საჭმლის ყიდვას ვერ შეძლებდა, ორსული ცოლისთვის აეღო ეს მონეტები. ეს საშინელებაა. წარმოდგენაც არ შემიძლია, როგორ იგდებს აბუჩად ეშმაკი ადამიანს, რომელიც მართალია თავისუფალია, მაგრამ მისი ნება პარალიზებულია. და მას არ შეუძლია თავი დააღწიოს ამ სიტუაციას. ეს საშინელებაა. მე არ ვიცი ადამიანის პიროვნების უფრო მეტად დამცირება. შემდეგ პავლე ამბობს, შეხედეთ, არის სიმართლის მონობა და არის ცოდვისა და სიკვდილის მონობა. და ის ამბობს, მადლობა ღმერთს, რომ თქვენ, ადრე ცოდვის მონები, შემდგომ გულით დაემორჩილეთ იმ სახის მოძღვრებას, რომელსაც თქვენი თავი გადაეცით.
გათავისუფლდით რა ცოდვისაგან, სიმართლის მონები გახდით. აი რაზე მუშაობდა მოციქული პავლე. მონდომებით მუშაობდა და მას ეს გამოსდიოდა. ის რეალურად ათავისუფლებდა ადამიანებს და რაც შეეხება ფიზიკურ მონობას სიმდროში. მოდით წავიკითხოთ. და ეთითოეული დარჩეს იმ მოწოდებაში, რომლითაც მოუწოდეს. თუ მოწოდებული ხარ როგორც მონა, ნუ ითაკილებ, მაგრამ თუ ძალგიც გათავისუფლება, უმჯობესია ისარგებლო. ვინაიდან უფალში მოწოდებული მონა, უფლის თავისუფალია. მსგავსადვე მოწოდებული თავისუფალი ქრისტეს მონაა. მე უკვე ვთქვი, რომ ეს გაუგებარია, რომ ჩვენ ძალიან ზედაპირულად ვუყურებთ ამ საკითხებს, რომ ღმერთი ყველა სიტუაციას უყურებს ღრმა კუთხით. ამის შემდეგ, როცა ჩვენ ვსაუბრობთ ბოლო ჟამზე, აღსასრული გარდაუვალია. ღმერთი დასაწყისია და დასასრული, ალფა და ომეგა, პირველი და უკანასკნელი. მისით ყველაფერი დაიწყო და მისით ყველაფერი დამთავრდება. ფიზიკური სამყარო პირდაპირ მნიშვნელობით ოდესმე დაასრულებს თავის არსებობას. ჩვენს ცივილიზაციას აქვს დასასრული. როგორი იქნება ის? რათა ჩვენც ისე არ გამოვიყურებოდეთ, როგორც იმ პორტრეტზე ვიხილეთ. რათა ეს არ იყოს ეკლესიის სახე, იესო ქრისტეს მოსვლის წინ, როცა ჩვენ გავთავისუფლდებით ილუზიისგან და არ ვიქნებით იმ რეალობისთვის მზად, რომელიც გველოდება, უმჯობესია ამაზე ახლა ვისაუბროთ. და აი რა საინტერესოდ არის აღწერილი აღსასრულის მომენტი. კორინთელთა პირველი წერილის მე-15 თავში. თუ დავიწყებთ 22 მუხლიდან, ვინაიდან როგორც ადამიანში კვდება ყველა, ასევე გაცოცხლდებიან ქრისტეში. ესე იგი არსებობს ადამიანთა ორი ჯგუფი, არსებობს ორი სახის ბატონი, არსებობს ორი სახეობის ხე. ორი მამისგან ერთი წარმოშობს მონობას. მეორე სიცოცხლეს და ეს ორი ბუნება ორი სხვადასხვა დნმ-ია. ადამიანთა ორი სხვადასხვა ჯგუფი. ჩვენ ამ ხალხს დღეს ასე ნათლად ვერ ვხედავთ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვცხოვრობთ ერთ ქალაქში, ხვდებით ერთსა და იმავე მაღაზიაში, ვმუშაობთ და ასე შემდეგ. თითქოს დიდ სხვაობას ვერ ვამჩნევთ, მაგრამ სხვაობა არსებობს, ის არსებობს, ის ადამიანთა დნმ-ში მდგომარეობს. ერთხელ მე დავისახე მიზანი და გადავიკითხე მთელი ახალი აღთქმა ერთი კუთხით. ამოვწერე ყველა ნათქვამი იესო ქრისტეში, მასში, თქვენ მასში ხართ. დავთვალე დაახლოებით 80 პირდაპირი ან არაპირდაპირი ნათქვამი, რომ იესო ქრისტეში არის სიცოცხლე და სახარების გადაკითხვით მივხვდი, რომ იესო ქრისტეში სიცოცხლე არ არის რაიმე ერთჯერადი მოქმედების შედეგი. მაგალითად, ისეთი მნიშვნელოვანი ასპექტი, როგორიცაა ნათლობა. მნიშვნელოვანი აქტი, ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და გზაჯვარედინი ყველა ადამიანის ცხოვრებაში. მაგრამ ეს არანაირად არ გულისხმობს იმას, რომ ადამიანი ამ აქტის შესრულებისას ერთხელ და სამუდამოდ უკვე ქრისტეში იმყოფება. იესო არის პიროვნება და ეს ურთიერთობები შეიძლება გააღრმავო ან გაანელო. იესო ქრისტეში ცხოვრება, ეს არის იესო ქრისტესთან გამუდმებული ცოცხალი ურთიერთობებით ცხოვრება. და მაინც ეს ცხოვრება არსებობს. ეს არის ყველაზე ნამდვილი სულიერი ცხოვრება. როცა სულიწმინდა გესაუბრება, შეგიძლია მას უპასუხო. როცა ურთიერთობებში შეიძლება წარმოიშვას დაძაბულობა, როცა სულიწმინდა შეიძლება იყოს დანაღლიანებული. და შენ იცი, რომ ის დანაღლიანებულია, და იცი კიდეც ამის მიზეზი. შენ ქრჩება არჩევანი. ბოდიში მოიხადო მის წინაშე და პატიება სთხოვო. და იცი, ის როდის ხარობს და ზეიმობს შენში. იცი, როდის გაქვს ეს მოწმობა. კარგი, კეთილო და ერთგულო მონავ. კმაყოფილი ვარ შენი საქმით. ეს არის ცოცხალი ურთიერთობა. ჩვენ არ ვაშენებთ ურთიერთობას რაღაც გარეგნულ ფორმასთან. ჩვენ ვაშენებთ ურთიერთობას პიროვნებასთან. აი რა არის საინტერესო. ერთი ჯგუფი ადამიანში, მეორე ჯგუფი ქრისტეში. შემდეგ ის ამბობს, რომ იქნება მკვდრეთით აღდგომა. ის ამბობს, რომ ეს მოხდება გარკვეული თანმიმდევრობით მყისიერად. ამიტომაც ეწოდა ქრისტეს მკვდართაგან პირმშო. ქრისტემდე არასდროს არავინ აღმდგარა ახალ სხეულში, მარადიულ სხეულში. ამიტომ ის არის მკვდართაგან პირმშო, ხოლო შემდეგ იქნებიან ქრისტესნი მისი მოსვლისას. ვინც მას ეკუთვნის, ჩვენ აღუდგებით, ვინც მას ვეკუთვნით. შემდეგ 24 მუხლი, მერე კი დადგება დასასრული, როცა გააუქმებს იესო ყოველ მთავრობას, ყოველ უფლებას და ძალას. მეფობას გადასცემს უფალსა და მამას.
ძალიან გარკვევით წერია, რომ მამა ღმერთის ძალაუფლების პარალელურად არსებობს კიდევ სხვადასხვა ძალა, მმართველობა და ძალაუფლება, რომლებიც წარმოადგენენ საერთო სხვა სამეფოს. ეს ძალები, მმართველობანი, წარმოადგენენ ოპოზიციას. ღმერთს ჰყავს ნათლად გამოხატული ოპოზიციონერი, რომელიც საუკუნეების განმავლობაში მიჰყვება ერთადერთ მიზანს, რომ შექმნას ოპოზიცია, შეეწინააღმდეგოს ყოველივეს, რაც კი რამ სახელდებულა ღმერთად და სათაყვანებლად, და გამოდის, რომ დღეს ჰარმონია არ არის. დღეს არ არის ის რეალობა, სადაც მხოლოდ ღმერთი მეფობს. ღმერთის ნებართვით არსებობენ ძალები, მთავრობანი და ძალაუფლებანი, რომლებსაც ნებადართული აქვთ, რომ გარკვეულ დრომდე წარმოადგენდნენ ოპოზიციას. რას გააკეთებს ქრისტე? გააუქმებს ყოველ მთავრობას, მოახდენს მის დისკრედიტაციას, მის ანულირებას, მის ლიკვიდირებას. ამგვარად არ დარჩება არანაირი ძალა, არანაირი ხელისუფლება, არანაირი შეხედულება, რომელიც არ დაემორჩილება მმართველობის ერთადერთ ვერტიკალს. რაზე საუბრობდა ქრისტე, როცა ამბობდა: „ილოცეთ ასე, მოვიდეს სუფევა შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა“? ზეცაში ყველაფერი სხვაგვარადაა, ვიდრე დედამიწაზე. ცისქვეშეთში არსებობს შეხედულებათა ყველა ეს ვერსია, ჩვენ შორისაც კი, ეკლესიაში, ადამიანთა შორის. არ არის მკაფიო ერთადერთი მმართველობა, ღვთიური და სრულყოფილი, იმიტომ რომ ჩვენ დედამიწაზე ვართ, და აი რას უკავშირდება აღსასრული: ყოველი სხვა ძალა, ყოველი სხვა აზრი, რომელიც ეწინააღმდეგება ღმერთის ნებას, იქნება განადგურებული. ჩვენ ვიღებთ ადამიანთა ორ ჯგუფს. ადამიანთა ერთი ჯგუფი ნებაყოფლობით ემორჩილება ქრისტეს, თაყვანს სცემს მას, ინტერესდება მისი ნებით. ამ ადამიანებს დღეს არავინ აიძულებს ამას. ისინი უბრალოდ მომწიფდნენ ამისათვის. მათ უბრალოდ გაიგეს, რომ არსებობს ღმერთი, შემქმნელი, შემოქმედი, და მათ დაუმორჩილეს თავიანთი ნება მის ნებას. სხვა ადამიანები ასე არ არიან. სხვა ადამიანებსაც სწამთ ღმერთის, მაგრამ ისინი ღია ბუნტსა და წინააღმდეგობაში არიან. ჩვენ ჯერ კიდევ პასუხს ვცემთ შეკითხვას: როგორი იქნება აღსასრული? იქნება ომი, ვიტყოდი ყველაზე ნამდვილი, სისხლიანი, ცრემლებითა და სიკვდილით სავსე ომი. აი ეს შინაგანი დაძაბულობა, წინააღმდეგობა, რომელიც დღეს არსებობს, მაგრამ მას აკავებს ჩვენი ტოლერანტულობა, აკავებს ამ ქვეყნის დემოკრატია. მაგრამ როგორც კი მოახლოვდება აღსასრული, იქნება ყველაზე ღია, ნათლად გამოხატული ომი, არაფერი იქნება თანაბარი და მშვიდობიანი. ღმერთის სამეფო რეალურად შეეტაკება ეშმაკის სამეფოს. ეს მოხდება დედამიწაზე. ვაი მიწასა და ზღვას, ვინაიდან თქვენთან ჩამოვიდა ეშმაკი, დიდი მძვინვარებით, ოდესღაც ზეცაშიც იყო ომი. ის იქიდან გადმოაგდეს, მისთვის იქ ადგილი არ მოიძებნა. ჩვენ გველოდება ომი. შემდეგ ის ყვება ძალიან მნიშვნელოვანი გავს, რომელიც დაწერილია ლუკას სახარების 19 თავში, 11 მუხლიდან. როცა ისინი ისმენდნენ ამას, მან დაურთო იგავი, რადგან ახლოს იყო იერუსალიმთან, და მათ ეგონათ, უეცრად გამოჩნდებოდა ღვთის სასუფეველი. ამის გამო თქვა: ერთი დიდგვაროვანი კაცი წავიდა შორეულ ქვეყანაში, რომ მეფობა მიეღო და უკან დაბრუნებულიყო. ვის ესა უბრობს იგი? თავის თავზე. ის საუბრობს თავის თავზე, იგავის სახით. ვიღაც ადამიანი, დიადი, მნიშვნელოვანი, მიემგზავრებოდა შორეულ ქვეყანაში. საუბარი მის მკვდრეთით აღდგომაზეა. მან თქვა, რომ ის დაბრუნდება. მეფობის მიღების შემდეგ ის აუცილებლად დაუბრუნდება იმ ტერიტორიას, რომელსაც ახლა ტოვებს. დაუძახა თავის 10 მონას, მისცა მათ 10 მნა და უთხრა: „ივაჭრეთ, ვიდრე დაუბრუნდებოდე, მაგრამ მე დაუბრუნდები, გჯერათ თუ არ გჯერათ ამის. მე დაუბრუნდები, და როცა დაუბრუნდები, ანგარიშის ჩასაბარებლად დაგიძახებთ. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. მის მოქალაქეებს სძულდათ იგი, და უკან ელჩობა დაადევნეს და დააბარეს. არ აქ სურს, რომ მაგანი მეფოს ჩვენზე.
ესე იგი კიდევ იყო ადამიანების ისეთი ჯგუფი, რომელიც მისი წასვლის შემდეგ მას უგზავნიდა ასეთ წერილებს. უკან აღარ დაბრუნდე. არ გვინდა, რომ გიცნობდეთ. ჩვენ არ გსურს, რომ აქ გიხილოთ. შენ ჩვენთვის მეფე არ ხარ, შენ ჩვენთვის არავინ ხარ. მაგრამ ეს არ ცვლის იმას, რაც მან თქვა. მე დაუბრუნდები. შემდგომ ვიცით, როდის ბრუნდება ის. ჩვენ ვიცით, როგორი საუბარი ჰქონდა მას უპირველესად, თავის მონებთან, რომლებმან სერიოზულად აღიქვეს მისი ნება. აქ ხომ ჩვენზეა საუბარი. ამ მონებს არავინ აკონტროლებდა, მათ არავინ მეთვალყურეობდა, არანაირი კამერა ღამით. არავინ აწარმოებდა აღრიცხვას. შენ თავისუფალი ხარ. როგორც გსურს, ისე მოეპყარ იმის სიტყვებს. როგორც გსურს, ისე მოეკეც იმის რესურსს, რომელიც მან მოგცა. მაგრამ ის დაბრუნდება. და ის შენ დაგიძახებს. პირველი დასკვნა, რასაც მე ვაკეთებ. ის აუცილებლად დაბრუნდება და ყოველი ჩვენგანი ჩააბარებს ანგარიშს. რას ვაკეთებდით? ჩვენ სხეულში ყოფნისას. რა მოხდება შემდეგ მის მონებთან, ამ მნიშვნელოვანი საუბრის შემდეგ? 27 მუხლი. ხოლო ჩემი მტრები, რომლებსაც არ სურდათ, რომ მათზე მემეფა, მომგვარეთ აქ და სცემეთ ჩემ წინაშე. არ მჯერა კიდეც, რომ ამას იესო ამბობს. ჩვენ არ ვართ მიჩვეული ქრისტეს ასე დათხილვას, რომ ის ზის და აკვირდება, როგორც ცემენ ადამიანებს, რომლებიც მის ოპოზიციას წარმოადგენენ. ძველი აღთქმის ღმერთი გასაგებია. მაგრამ ქრისტე ასეთ რამეებს ამბობდეს თავის თავზე? ეს ჩვენთვის წარმოუდგენელია. გარდა ამისა, ასე მხოლოდ რუსულ სინოდალურ ნათარგმში წერია. ნახეთ ნებისმიერი თარგმანი, ესპანური, ინგლისური, ნებისმიერი. თქვენ ნახავთ, რომ იქ წერია სხვაგვარად. იქ წერია: ჩემი მტრები, რომლებსაც არ სურდათ, რომ მათზე მემეფა, მომგვარეთ აქ და დახოცეთ ჩემ წინაშე. პირდაპირ ჩემ წინაშე. მე შევამოწმე ბევრი სხვადასხვა თარგმანი და ასეა. ერთ თარგმანში წერია კიდეც: დასაჯეთ ისინი ჩემს თანდასწრებაში. ჩვენ არ ვართ მზად ასეთი დასასრულისთვის. ის რაღაც ძალიან შავთეთრია. რაღაც ძალიან ერთმნიშვნელოვანია. თითქოს ყველაფერი ძალიან რადიკალურია. ძიმეა. მაგრამ ამას ამბობს ქრისტე, რომ ბოლო დროს მაინც მოუწევს, განსაზღვროს, და ამის შესახებ არის ბევრი ადგილი. როცა ის გამოჰყობს ცხვრებს თხებისგან, როცა ანგელოზები მყისიერად გამოარჩევენ ღვარძლს, შემდგომ კი შეაგროვებენ ხორბალს, როცა ღვარძლს დაწვავენ, ხორბლის მოსავალს კი შეაგროვებენ ბეღელში, როცა უნაყოფო ლერწს მოჭრიან და ცეცხლში ჩააგდებენ. ძალიან ბევრი მაგალითია, როცა ლეღვი, რომელიც ნაყოფს არისხამს და ის უნდა მოჭრილიყო, მისთვის შუამდგომლობს მებაღე და ის ამბობს: გაახანგრძლივე მადლის დრო, მე ვიშრომებ. თუ შემდეგ წელსაც არ გამოისხამს, მაშინ მოჭერი მას. რადგან ვარაუდობს, რომ ეს არ არის ველური ხე, არამედ ნაყოფიერი ხილის. მან უნდა ინაყოფიეროს და ამიტომ დასასრული იქნება ხმაურიანი. სინათლისა და სიბნელის ძეები სრულებით გამოავლენენ თავიანთ თავს. როცა იესო ზეთისხილის მთაზე იყო, მათეს 24 თავში ვკითხულობთ. მიუახლოვდნენ მას მოწაფეები განმარტოებით და ჰკითხეს: გვითხარი, როდის მოხდება ეს? და რა იქნება შენი მოსვლისა და საუკუნის აღსასრულის ნიშანი? ყურადღება მიაქციეთ შეკითხვას. რა იქნება შენი მოსვლის ნიშანი? ესე იგი, მათ უკვე სწამთ, რომ ის აუცილებლად დაბრუნდება. და რა იქნება საუკუნის აღსასრულის ნიშანი? ზოგიერთი ადამიანი ფიქრობს, რომ ამ კითხვაზე იესოს პასუხი უკვე აღსრულდა, როცა იერუსალიმი განადგურდა. 70-იან წლებში, როცა ებრაელები დაიფანტნენ, როცა ტაძარი დაანგრეული იყო, რადგან იესო ადამიანებს ამ კითხვაზე პასუხით უცხადებს ძალიან მძიმე ინფორმაციას, უმძიმეს ინფორმაციას. მაგრამ ამას ასე ზოგიერთები ფიქრობენ, რომ რასაც იესო პასუხად ამბობდა, ის თითქოს უკვე აღსრულდა. მოდით თავიდან დაუბრუნდეთ თავდაპირველ შეკითხვას. ნუ თუ იესო სიტყვებით თამაშობს, თავდაპირველად კითხვა ასე ისმის: რა იქნება შენი მოსვლისა და საუკუნის აღსასრულის ნიშანი? მე არ ვფიქრობ, რომ იესომ ისინი მოატყუა ან მზაკვრობდა,
ან პასუხს სცემდა ორაზროვნად. იესოს პასუხი პირდაპირ კავშირშია ჩვენთან, რადგან ის ხსნის, თუ რა მოვლენები უსწრებს წინ ამ სამყაროს აღსასრულს. იქ ძალიან ბევრი რამაა. მე მხოლოდ რამდენიმე ფრაგმენტს გიჩვენებთ. მიუგო იესომ და უთხრა მათ: გაფრთხილდით, რომ არავინ შეგაცდინოთ, ვინაიდან ბევრნი მოვლენ ჩემი სახელით და იტყვიან: მე ქრისტე ვარო, და მრავალს შეაცდენენ. ასევე მოისმენთ ომებზე და ომების ამბებს. იცოდეთ, ნუ შეძრწუნდებით. მაგრამ როგორ არ შევშინდეთ? სათქმელად მარტივია. ომები მიმდინარეობს. ომმა ჩვენამდეც მოაღწია. როგორ არ შეგვეშინდეს? ასე იქნება. როგორც ქალი, რომელიც ელოდება ბავშვის დაბადებას. ბავშვის დაბადების სხვა გზა არ არსებობს. არ შეძრწუნდეთ. წინასწარ მოიშორეთ ილუზია. მოემზადეთ. მე თქვენ გაფრთხილებთ. თუ როგორი იქნება მოვლენათა თანმიმდევრობა ჩემი მოსვლის წინ? იქნება ომები, მოისმენთ მიმდინარე და მომავალი ომების შესახებ. ნუ შეძრწუნდებით, ვინაიდან ეს უნდა მოხდეს. მაგრამ ეს ჯერ კიდევ არ არის აღსასრული. ვინაიდან აღდგება ერიერის წინააღმდეგ და სამეფო სამეფოს წინააღმდეგ, და იქნება შიმშილი, სნეულებანი და მიწის ზვრანი ადგილ-ადგილ. რუსულ სინოდალურ ნათარგმში კიდევ ერთი სიტყვა წერია: ჭირი, ძველი სლავური რთული ენაა, და მე შეგნებულად გამოვიყენე ახალი ვერსია. აი, სინოდალურ თარგმანში კი: შიმშილობები, ანუ შიმშილი, ჭირი. რა არის ჭირი? ეს არის მასობრივი სიკვდილიანობა, ეს არის ეპიდემიები, ეს არის შავი ჭირი, რომელმაც ერთ დროს გაანადგურა ნახევარი ევროპა. ის ამბობს, ეს ყველაფერი იქნება. ნუგეშის მომცემი ქადაგებაა დღეს, რა თქმა უნდა. იქნება ჭირი, მასობრივი სიკვდილიანობა. არჩევანი არ გექნებათ. ასეთი იქნება ჩვენი სამყაროს აღსასრული. ხოლო ყოველივე ეს მშობიარობის ტკივილთა დასაწყისია. იქნება კიდევ უარესი. მაშინ გადაქცემენ სატანჯველად და დაქოცავენ და მოგიძულებთ ყველა ერი ჩემი სახელის გამო. რუსულ სინოდალურ თარგმანში წერია: თქვენ იქნებით მოძულებულნი ყველა ერის მიერ ჩემი სახელის გამო. აი, ასეთი ნამდვილად ჯერ არაფერი ყოფილა. დედამიწის გარკვეულ რეგიონებში ქრისტიანებს ძლიერად დევნიდნენ. შემდგომ ეს ნელდებოდა. შემდგომ, როგორც წესი, ეს ტალღები იცვლებოდა. ქვეყნიერება იხსნებოდა სახარებისათვის. პირიქით, იქ ბევრი ადამიანი ინანიებდა. ხოლო სხვა დემოკრატიულ ქვეყნებში, სადაც ქრისტიანობა უკვე ხდებოდა ფილოსოფია, ბიზნესი, იქ მახარებლობა ნელდებოდა. მაგრამ თელმა მსოფლიომ ერთდროულად შეიძულოს ეკლესია. ასეთი რამ ჯერ არ ყოფილა. ის ამბობს, რომ ბოლო დროს თქვენ გსურთ ნიშნები. გსურთ იცოდეთ ნიშნები. გსურთ დროში ორიენტირება. თქვენ მოძულებული იქნებით ყველა ხალხის მიერ ჩემი სახელის გამო. და ეს კიდევ არ არის ყველაზე ცუდი. მეათე მუხლი. მრავალნიც სტუნდებიან მაშინ. ერთმანეთს გასცემენ და შეიძულებენ ერთი მეორეს. ესე იგი, ცოტაა ის, რომ სამყარო იქნება გაყოფილი ორ კლასად: ეკლესიის მოძულეებად და თავად ეკლესიად. აღმოჩნდა, რომ თვით ეკლესიის შიგნით იქნება დაყოფა. წაიკითხეთ. მრავალნიც სტუნდებიან მაშინ. აქ უკვე საუბარია თვით ეკლესიაზე. ერთმანეთს გასცემენ და შეიძულებენ ერთი მეორეს. მოვიშოროთ ილუზიები. ამრიგად, მე როგორც ვფიქრობ, წარმოიქმნება ორი ეკლესია. ერთი მრუში ეკლესია და მეორე ეკლესია იქნება საპატარძლო, წმინდა, გამოყოფილი და უმციკვლო ყველა ამ პროცესში. პრინციპული თავისი საქმროს ერთგული. როგორი განწმე და გველოდება ყველა ჩვენგანს. ეს გაწმენდაც არ არის. ეს არის გამომჟღავნება. ეს არ არის წმენდა. ახლა საჭირო საკუთარი თავის გაწმენდა. ეს უბრალოდ არის ჩვენი რაობის გამოვლინება. რადგან მე დღეს ვამბობ, რომ ჩვენ ვართ ძალიან კარგ მდგომარეობაში. დაახლოებით ასეა საქმე. სახელმწიფო დემოკრატიულია. ჩვენ ყველანი დაცულები ვართ. ჩვენი უფლებები დაცულია. სულ ესაა.
მაგრამ ადრე თუ გვიან ყველაფერი ერთ წერტილში მოიყრის თავს და მაშინ მოხდება ის, რაზეც ვკითხულობდით. რა თქვა ქრისტემ მათეს სახარების მეხუთე თავის მე-11 მუხლში? ნეტარხართ თქვენ, როცა გაგლანძღავენ, გაგდევნიან და ყოველგვარ ბოროტებას დაგაბრალებენ ჩემ გამო. გაგდევნიან, როგორც მე და ყველა წინასწარმეტყველთ, რომლებიც თქვენზე უწინიყვნენ. ის ხას უსვამს, მემდევნიდნენ? კი, ერთხელ მანქანით მივდიოდი და გულში ვეკითხებოდი ღმერთს. უფალო, რატომ არის ზოგიერთი ადამიანი ჩემი მართ გულგრილი? მე არც ისე ხშირად მესმის ხმა, ასე გარკვევით. გაისმა ძალიან მკაფიო ხმა. მემდევნიდნენ და თქვენს გაგდევნიან. ჩემს ხმას ისმენდნენ. და თქვენს ხმასაც მოისმენენ. და ქრისტე ამბობს, მე მდევნიდნენ და თქვენც გაგდევნიან. და წინასწარმეტყველები? ყველა წინასწარმეტყველს დევნიდნენ, რომლებიც თქვენამდე იყვნენ. ესე იგი, ეს არ არის უბრალოდ რაღაც არაკეთილ განწყობა. კერძოდ ქრისტიანების მიმართ. ეს არის სული, ღმერთის სული და ანტიქრისტეს სული. ეს წინააღმდეგობაა. გახსოვთ სტეფანე, როცა მას ქვებით ქოლავდნენ? იქ ყველა ებრაელი იყო. იქ არ იყვნენ უბრალოდ წარმართები. ქოლავდნენ ებრაელები ქვებით. ხშირად ცდილობენ ინტერპრეტირებას, რომ ეკლესია დამნაშავეა. ეს მოსაზრება საუკუნეების განმავლობაში მოქმედებდა ებრაელების წინააღმდეგ, რაც ასევე სიმართლეა, მაგრამ საქმე სხვა რამ გახლავთ. იქ ყველა ებრაელი იყო. ერთი მხარეც და მეორე მხარეც. სტეფანეც ებრაელი იყო და ისინიც ებრაელები იყვნენ. ვინც მას ცემდნენ და სავლეც ებრაელი იყო, ვინც მის ტანის სამოს დარაჯობდა. ისინი ყველანი ებრაელები იყვნენ, ყველა მორწმუნე იყო და ყველა სწამდა ღმერთი. მაგრამ როგორ ზუსტად უთხრა სტეფანემ ადამიანთა ამ ჯგუფს, მან თქვა, თქვენ ყოველთვის ეწინააღმდეგებოდით სული წმიდას, როგორც თქვენი მამები, ასევე თქვენც. რას ნიშნავს ეს? როგორც გსურთ, ისე გაიგეთ, ეს მხოლოდ წინააღმდეგობა არ არის, ადრეულ ეკლესიასა და მსხვილ, ძველ იუდაიზმს შორის. ერთმანეთს შეეჯახა ადრეული ეკლესიის ქრისტიანობა სტეფანეს სახით და ძველი იუდაიზმი. სტეფანე ასე არ ხსნის საკითხს, ის წინასწარმეტყველურად ამბობს. არა, არა, ეს არ არის ადრეული ქრისტიანობისა და ძველი იუდაიზმის შეჯახება. ეს არის ღმერთის სულისა და სხვა სულის შეტაკება. თქვენი მამები რომ ცხოვრობდნენ, არც ეკლესია იყო და არც ადრეული ქრისტიანობა, მაგრამ ისინიც ეწინააღმდეგებოდნენ სულიწმიდას. როგორც თქვენ, ეკლესიამდე, დიახ, ეკლესიამდე, ქრისტეს მოსვლამდე. ერთი და იგივე ებრაელები. ერთნი იყვნენ აღსილნი წინასწარმეტყველების სულით, ქრისტეს სულით, როგორც წერია, რომ ამ წინასწარმეტყველებაში დამკვიდრებული იყო ქრისტეს სული. სხვებს კი სძულდათ ისინი. საინტერესოა, ესე იგი აღმოჩნდა, რომ ეს საუკუნოვანი, ძველი ომია. ეს არ არის ორი რელიგიის ომი, ეს არის ღმერთის სულსა და ანტიქრისტეს სულს შორის. შეხედეთ იოანეს მე-15 თავის მე-19 მუხლს. ეს ტექსტი ყველაფერს ხსნის. ახლა კითხვა არავის დარჩება. ყველაფერი გასაგებია. ეს იესო ქრისტეს სიტყვებია. იოანეს 15:19. თქვენ რომ წუთისოფლისანი ყოფილიყავით, წუთისოფელს ეყვარებოდა თავისიანები. და რა კი არ ახართ წუთისოფლისანი, არამედ მე გამოგარჩიეთ მისგან. ამიტომ სძულხართ წუთისოფელს. არ არის საჭირო მშვიდობის ძიება და იმის თქმა, მეგობრებო, იქნებ მოვილაპარაკოთ. შეიძლება თქვენ ვერ გვიგებთ, ჩვენ მტრულად არ ვართ განწყობილები, ჩვენ არ ვართ ბოროტები, მოდით ვცადოთ მოვძებნოთ გონივრული ოქროს შუალედი. ჩვენ არ გსურს ვინმეს თამტრობა, ჩვენ მშვიდობიანი ხალხი ვართ, არ გამოგივათ. ძალიან მარტივი ახსნაა. მე გამოგარჩიეთ წუთისოფლიდან და წუთისოფელს ძულხართ თქვენ. ის თქვენ შორიდან გცნობთ. აი რას ამბობდა მოციქული პავლე. ყველა, ვისაც სურს, იცხოვროს ღვთისმოსავობით, დევნილი იქნება. ყველა, ვისაც სურს, იცხოვროს ღვთისმოსავობით. სიტყვა ღვთისმოსავობა ინგლისურ ენაზე godly life. ანუ ღვთიური ცხოვრება, ან წმინდა. ცხოვრება ღმერთის მეშვეობით. მოდით ინგლისურ ტერმინს ნუ გამოვიყენებთ, არამედ მოციქულ იაკობს მივმართოთ. მან თქვა, წმინდა და უმციკვლო მსახურება ის არის, დაიცვა თავი ქვეყნიერებისგან. გამოდის ღვთისმოსავობა ეს არის, შეინახო თავი გამოყოფილად.
და უმციკლოთ ქვეყნიერებისგან. ყველა, ვისაც სურს ასე იცხოვროს, დევნილი იქნება. რისთვის? იქნებ მოვილაპარაკოთ. რის გამო? რით ვერ გასიამოვნეთ? რით გავაფუჭეთ თქვენი დღესასწაული? რა ვერ გავაკეთეთ სწორად? იმიტომ რომ ისინი ამას თქვენ ვერ გეტყვიან. ისინი ვერ გეტყვიან იმას, რაც ქრისტემ თქვა. მათ არ შეუძლიათ ახსნან. მაგრამ ჭეშმარიტება რჩება ჭეშმარიტებად. არიან სინათლის ძეები და არიან სიბნელის ძეები. ბუნებით ვერ ეთავსებიან ერთმანეთს, როგორც ზეთი და წყალი. ერთი უარყოფს მეორეს. მათ სხვადასხვა დნმ აქვთ. ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეს რაღაც რელიგიურ ფილოსოფიური შტამპებია, როგორც მაგალითად ახლიდან შობა, სულით შობა. მაგრამ ეს სერიოზული რამ არის? ყოველი სულით შობილი, ეს სხვა დნმ-ია. ეს არის ღვთიური დნმ ადამიანში. და ქვეყნიერება უკუაგდებს ამას. აღსანიშნავია, რომ სინათლის ძეები კი არ არიან განაწყენებულნი სიბნელის ძეებზე. ან დევნიან სიბნელის ძეებს, მათი არაღთვის მოსავად ცხოვრების გამო. არამედ სიბნელის ძეები დევნიან სინათლის ძეებს, მათი ღვთის მოსავი ცხოვრების გამო. რადგან ისინი გულგრილნი არ არიან. იმიტომ, რომ თვით ჩვენი არსებობა აქ, მათი სიკვდილის მომასწავებელია. ესეც ბოლო დროის მოვლენათა აღწერა. კიდევ ერთი საკითხი, სანამ ვილოცებდეთ. როგორ შევინარჩუნოთ შინაგანი სიმშვიდე ასეთი მოსალოდნელი მოვლენებისას და ღმერთის მიმართ ნდობა? ასევე მნიშვნელოვანი კითხვაა. სადღაც წავიკითხე ასეთი იგავი. შავი ჭირი შედიოდა ქალაქში და შეხვდა ბერს, რომელიც ქალაქიდან გამოდიოდა. ბერი ეკითხება მას: რატომ მიდიხარ ქალაქში? ის პასუხს სცემს: მინდა წავიყვანო ამ ქალაქიდან 1000 სიცოცხლე. ბერმა სინანულით მხრები აიჩეჩა და წავიდა. გარკვეული დროის შემდეგ ბერი ბრუნდება ქალაქში. შავი ჭირი კი გამოდის ქალაქიდან. ბერი ეკითხება მას: შენ მე მომატყუე, თქვი რომ წაიყვანდი მხოლოდ 1000 სიცოცხლეს, მაგრამ მთელი ქალაქი განადგურდა. ის პასუხობს: არა, მე არ მომიტყუები ხარ, მე მართლაც მხოლოდ 1000 სიცოცხლე წავიყვანე. დანარჩენები შიშისგან დაიხოსნენ. კი, გვეღიმება, მაგრამ შიში სერიოზული რამ არის. შიში არის სული. შიში ასუსტებს იმუნურ სისტემას. შიში ეს არის ის, რაც სულიერ სიცოცხლეს გამოფიტავს. შიში და რწმენა შეუთავსებელია. ჩვენ გვჯერა უსაფრთხოების ზომების. გვჯერა გონივრული შიშის. როდესაც გვეშინია საგზაო წესების დარღვევის და უფიქრებელი ქმედების. მაგრამ არის შიში, რომელიც იწვევს ადამიანის პარალიზებას. ადამიანების სისულელეებს ჩადიან შიშის ზეგავლენით. იქცევიან არაადეკვატურად, მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი შეშინებულები არიან. შიშის გავლენის ქვეშ მყოფი ადამიანის მანიპულირება ადვილია. ისინი შეასრულებენ შენს ნებისმიერ ბრძანებას. ჩვენ ვამბობთ, რომ არ მიგვიღია შიშის სული. შიში არის სული, ძმებო და დებო. ბიბლია ნათლად ამბობს: ჩვენ არასდროს მიგვიღია შიშის სული. ეს არ არის ის სული, რომელიც მივიღეთ. ჩვენ მივიღეთ ძალის, სიყვარულის და თავშეკავების სული. ეს პავლე მოციქულმა თქვა. ეს არის ის, რაც ავსებს ჩვენს შინაგან ადამიანს. ამას უნდა გასახანი მივცეთ. ლოცვის დროს, წერილების გამოკვლევის დროს, ყველა ამ სიახლეზე ფიქრის დროს, მიეცი თავის უფლება სულიწმიდას. და შენ გექნება მშვიდობა, გექნება სიხარული. რატომ? იმიტომ, რომ ღმერთი ჯერ კიდევ აკონტროლებს სიტუაციას. ეს ნამდვილად ასეა. ნუ თუ ღმერთმა შეწყვიტა სიტუაციის მართვა, რას ამბობთ? სინამდვილეში ღმერთი აკონტროლებს სიტუაციას. ის წინასწარმეტყველებს კიდეც. თუ როგორ განვითარდება მოვლენები ბოლო დროს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ღმერთმა შეწყვიტა სიტუაციის მართვა. რაღაც კუთხით უკეთესიცაა ის, თუ რაც ხდება ახლა. ეს კარგია ეკლესიისთვის, რადგან ის გამოავლენს, რამდენად ვართ მზად, ასჯერ უფრო ძლიერი ძვრების პირისპირ დავდგეთ. იმიტომ, რომ ძვრები იქნება. მეთხუთმეტე ფსალმუნი.
ეს არის ქრისტეზე წინასწარმეტყველება. Როგორ შეხვდება ქრისტე თავის ტანჯვებს? Как Христос встретит свои страдания? წარმოიდგინეთ, იცხოვრო იმ აზრით, რომ წამებით მოკვდები. ჩვენ ღმერთზე ხანდახან ვფიქრობთ, რომ ის სრულიად უდარდელია და აბსოლუტურად ძალმოსილი. რომ ჟამთასვლას, ხან ერთი მიმართულება მისცეს და ხან მეორე. გიფიქრიათ, ოდესმე რას ნიშნავს, რომ იესო არის დაკლული კრავი სამყაროს შექმნამდე. მან ზედმიწევნით კარგად იცოდა, რაშიც მოუწევდა გავლა და მაინც იქითკენ წავიდა, როგორც ორსული ქალი, რომელმაც იცის, რაფასად მოუწევს ახალშობილის გაჩენა. მაგრამ ის მაინც იქითკენ მიდის და მაინც ეს სურს. მე მწამს ადამიანურად. იესოს ძალიან ეშინოდა. მაგრამ თავის სულში განიცდიდა გამარჯვებას. გაუბედავდა ვიტყვი, რომ სულში იესოს ეს სურდა. ერთ ადგილზე ის ამბობს კიდეც, როგორ ვისურვებდი, რომ ეს ცეცხლი ენთოს. ჯერა, რომ ის უბრალოდ მიდიოდა ამ ჯვართან შესახვედრად. ის მისგან არ გარბოდა. ეს დიდებული რამაა. დავითმა შეძლო საუკუნეებით ადრე, სანამ იესო ეწამებოდა, განეჭრიდა ქრისტეს სული. დაენახა მისი სულიერი სამყარო და წინასწარმეტყველებით გამოეხატა ეს მეთხუთმეტე ფსალმუნში. იესოსთვის რომ გვეკითხა, თუ რას განიცდიდა, ის ალბათ იტყოდა: ფიზიკურ დონეზე მე მართლა მეშინია. მაგრამ შინაგანად ის იტყოდა სიტყვა სიტყვით იმას, რასაც წერდა დავითი. ამიტომ გაიხარა ჩემმა გულმა და ილხინა ღირსებამ ჩემმა, ჩემი სხეულიც უსაფრთხოდ მოისვენებს. სხეული მოისვენებს, სხეულიც კი. ასე რომ ჩემი სულის მდგომარეობა მოასვენებს ჩემ სხეულსაც კი. იმედით, დიახ, რის იმედით? რომ გაექცევი ჯვარს? არა. იმ იმედით, რომ არ მიატოვებ საფლავში და არც გასახრწნელად გაიმეტებ შენს წმინდას. მასწავლე გზა სიცოცხლისა, სიხარულის სისავსეა შენი სახის წინაშე. შენ მარჯვნივ ყოფნა ნეტარებაა უკუნისამდე. მე მჯერა, რომ სულის ეს მდგომარეობა თან უნდა გვახლდეს ყოველთვის. იმ დროს, როდესაც გვიახლოვდება ქრისტეს მოსვლა. ბორის პასტერნაკს აქვს შესანიშნავი სტრიქონები. მან თქვა: ღამის უკუნმა მოსპო თვალის ჩინით უჩენა და დამაშტერა მე დურბინდი 1000. თუ შეიძლება შემიბრალე, მამაო ჩვენო, ქმენს იკეთე და ამარიდე ეს სავსე თასი. მაგრამ წინასწარ გათვლილია დრამის მსვლელობა. მეფეთან ნაცვლად ამ ქვეყნად მეფობენ დრონი. მარტო ვარ, ირგულივ ყველაფერს ნთქავს ფარისევლობა. და ამ ცხოვრების მდინარებას არ უჩანს ფონი. ძვირფასო მეგობრებო, ეკლესია იმყოფება ყველაზე კარგ მდგომარეობაში. მიუხედავად იმისა, რომ მოუწევს გადაიტანოს სტრესი, დაძაბულობა, ზუსტად ისე, როგორც ბავშვს უწევს სტრესის გავლა დაბადების პროცესში. არა მხოლოდ დედას უწევს ამ სტრესის გავლა, არამედ ახალშობილსაც. მაგრამ ეს არ არის შიშის საბაბი. ეს არის საბაბი იმისა, რომ ესწრაფო, რათა ნამდვილად მოხდეს ახლიდან შობა, ახალი ეპოქის, ახალი ათასწლეულის ჩვენ ცხოვრებაში, იესო ქრისტეს სახელით. ამინ.